გთავაზობთ ცნობილი ამერიკული კომპანია ნაუს მიერ შემუშავებულ გასტროკომფორტს. მცენარეული კომპლექსი ეხმარება კუჭის ლორწოვანს გაძლიერებასა და აღდგენაში, ამშვიდებს და იცავს მომნელებელ სისტემას, გამოიყენება ართრიტის სამკურნალოდ. შემადგენლობაში შემავალი თუთიისა და კარნოზინის ნაერთი განკუთვნილია კუჭის ლორწოვანის აღსადგენად და გასაძლიერებლად. მასტიქსის ფისს ფართოდ იყენებდნენ ჯერ კიდევ ძველი ეგვიპტელები მუმიფიკაციის პროცესში, რადგან იგი შლის უსიამოვნო სუნებს, გამოიყენებოდა აგრეთვე სხვადასხვა დაავადებების, მათ შორის, დიარეისა და ართრიტის ანუ სახსრების ანთების განსაკურნავად. მასტიქსის ხეს აქვს ანტიბაქტერიული თვისებები, რის გამოც ის ხშირად გამოიყენება ჰელიკობაქტერია პილორის წინააღმდეგ, რომელიც წყრულის ერთ-ერთი ძირითადი გამომწვევია. ალოე ვერას მოლეკულები და ფიტოქიმიკატები ხელს უწყობენ კუჭის ლორწოვან გარსის აღდგენას და სასიამოვნო გარემოს შექმნას საჭმლის მომნელებელი სისტემის რეგენერაციისთვის. ალოე ვერა აგრეთვე წარმოადგენს შესანიშნავ ჰიდრატატორს, რაც დადებითად მოქმედებს კუჭის ლორწოვანი გარსის სტრუქტურაზე, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც იგი გამოშრობას ან სხვა რაიმე სახის დაზიანებას განიცდის. კომპლექსში შემავალი თელა დამხმარეა ნაწლავების მიკროფლორის ბალანსის აღდგენაში, ამცირებს კუჭის მჟავიანობას და ხელს უწყობს დაზიანებული კუჭნაწლავის გარსის რეგენერაციას. იზრუნეთ თქვენი კუჭნაწლავის გარსზე გასტროკომფორტის ბუნებრივი ინგრედიენტებით და გაიუმჯობესეთ ორგანიზმის საერთო ჯანმრთელობა.